ახალი სამზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში პრაიმ ტაიმის პრესკლუბში ახალი მემარჯვენეების ლიდერმა ჟურნალისტების კითხვებს უპასუხა დავით გამყრელიძემ კიდევ ერთხელ დაასახელა პარტიის სიის პირველი ათეული და პარტიის მაჟორიტარების უპირატესობაზე ისაუბრა. ასევე შეაფასა მათი შანსები კონკურენტებთან შედარებით გამყრელიძემ ივანიშვილის გუშნდელ წინადადებას მოულოდნელი და დაუფიქრებელი გადაწყვეტილება უწოდა. აყენებს ისეთ მოთხოვნებს, რომელიც დიდი ალბათობით არ შესრულდება. ღიათ აცხადებს ერთის ხრივ თავის სწორედ არჩევნებში მონაწილეობას 1 ოქტომბერს ჩვენ უნდა შევძლოთ რომ დავასრულოთ ერთპარტიული მართლობა საქართველოში. ეს მავნე გადმონაშთი რაც მოყვება ქართულ რეალობას საბჭოთა პერიოდიდან ეს უნდა დასრულდეს, უნდა მივიღოთ რეალურად მრავალპარტიული პარლამენტი და ეს არ უნდა იყოს არც მიხეილ სააკაშვილის და ნაციონალური მოძრაობის, არც ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების, არც დავით გამყრელიძის და ახალი მემარჯვენეების და არც ერთი პარტიის დომინანტური პარლამენტი. ეს უნდა იყოს მრავალპარტიული პარლამენტი და მოულოდნელი იყო, იმიტომ რომ თუ ბიძინა ივანიშვილს არ ყოფნის საკუთარი გამოცდილება, მას გუნჩი ყავს ნამდვილად გამოცდილი ადამიანები, რომლებიც მე მგონი ურჩევდნენ რომ ასეთი ულტიმატუმის დაყენების პირობებში ამ ხელისუფლებასთან პერსპექტივა იმისა, რომ რაიმე წინსვლა იქნება, ნაკლებია.